ხის დაცვა ჩვენი პრიორიტეტი არის, შესაბამისად ხორციელდება ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა სამინისტროში, რომლის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი არის დანაშაულების პრევენცია და შესაბამისად ამისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი არის ტექნიკური აღჭურვილობა და ამ მიმართულებით გაძლიერება სადღეო სააგენტოსი. დღესაც ზუსტად ამ რეფორმის ფარგლებში 45 ერთეული მანქანა გადაეცა შეიძინა სადღეო სააგენტომ, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის კონტროლის და ზედამხედველობის ნაწილში გაძლიერებით და დარწმუნებული ვარ, რომ საბოლოო ჯამში ჩვენი პრიორიტეტი რომ დღე დავიცვათ და პრევენციები გავაკეთოთ დანაშაულების, ამ რეფორმის ფარგლებში შესაძლებელი იქნება და დღევანდელ დღეს ზუსტად ეს არის დასტური იმისა, რომ ასეთი ჩართულობა და გაძლიერება სადღეო სააგენტოსი შესაძლებლობას მისცემს, რომ ამ პრევენციას და ასეთ დანაშაულების გამოვლენის კუთხით იქნება შექმნილი ეფექტური მექანიზმი. სადღეო რეფორმის ფარგლებში დღეს ჩვენს რეგიონებს გადავეცით 45 ერთეული პიკაპის ტიპის ავტომანქანები. 2026 წლის ბიუჯეტში ამავე რეფორმის ფარგლებში დაგეგმილია 54 მანქანის შეძენა. რეფორმით ჩვენ ვაპირებთ სამცველოების დამატებას. დღევანდელი დღეისთვის მეტყევეებს აქვთ დიდი ტერიტორია დასაცავი და აღნიშნული რეფორმით ჩვენ მინიმუმამდე გვინდათ დავიყვანოთ დასაცავი ტერიტორია, რომ უფრო მეტად გაკონტროლდეს ტყე. ამავდროულად ჩვენ ვფიქრობთ ჩვენ ტექნიკურ გადაიარაღებას, მოხდება ტყის მცველების და მეტყევეების რადიოგადამცემებით აღჭურვა, სამხრე კამერებით აღჭურვა, ელექტრონული პლანშეტებით აღჭურვა, რაც კიდევ უფრო მეტად ჩვენი ტყის დაცვის საშუალებას მოგცემს.